გააჩვენა ივანიშვილის ადვოკატის წერილმა. რეალურად რატომ წამოიწყო ოლიგარქმა დავა ყოფილი პარტნიორის წინააღმდეგ? ვრცელი წერილი დღეს ბიძინა ივანიშვილის ადვოკატმა გავრცელა, თუმცა აქ არ ჩანს რეალურად რა მტკიცებულებები აქვს ივანიშვილს გიორგი ბაჩიაშვილის წინააღმდეგ. ჩანს ის, რომ თანაინვესტირების ფონდის ყოფილ ხელმძღვანელს არა მხოლოდ კრიპტოვალუტის, არამედ მტკვარი ჰესის საქმეზეც ედავებიან. ბრალდების მიხედვით ბაჩიაშვილმა ფონდისთან ხა გაფლანგა, რაც შეეხება ბიტკოინების საქმეს, იკვეთება რა ხებდა რეალურად ოლიგარქს. ეს სავარაუდოდ ივანიშვილის კაპიტალის ზრდის გარეშე ბაჩიაშვილის გამდიდრებაა. დამოუკიდებელი შემფასებლების თქმით, სავარაუდოდ დავის საბაბი სწორედ ეს გახდა. სალომე ბოკუჩავა მუშაობს თემაზე, დეტალებს მისგან გავიგებთ. გურამ, ჩვენ გქონდეს შესაძლებლობა გავსაუბრებოდით გიორგი ბაჩიაშვილის ინტერესების დამცველს. ამსტერდამი, რობერტ ამსტერდამი ჩვენთან საუბრის დროს პოლიტიკური ანგარიშწორების გარდა უკვე ამახვილებს ყურადღებას და აფასებს ბიძინა ივანიშვილის ქმედებებს. ის დღეს ადარებდა ბრეჟნევს და საბჭოთა ხელისუფლებას. ბიძინა ივანიშვილის ქმედებას ამბობს, რომ სწორედ ასე ხდება დღეს საქართველოში საქმეების შეკერვა. ბიძინა ივანიშვილი სახელმწიფო ინსტიტუტის ტუტების დახმარებით ახლა ცდილობს რეპუტაცია შეულახოს გიორგი ბაჩიაშვილს. მისივე განცხადებით, მტკვარი ჰესი შეგნებულად არის ნახსენები დღევანდელ წერილში, თუმცა მტკვარი ჰესთან დაკავშირებით ბიძინა ივანიშვილი სრულად იყო ინფორმირებული. ადვოკატი დარწმუნებულია, რომ ბაჩიაშვილის წინააღმდეგ არც ერთი მტკიცებულება არ არსებობს და ამაზე მეტყველებს ის წერილიც, რომელიც დღეს ივანიშვილის ადვოკატმა გაასაჯაროვა. We remember under Brezhnev of piling on. საქმეების შეკერვის ეს კონცეფცია ბრეჟნევის საბჭოთა პერიოდს გვაგონებს. ნათელია, რომ პირველი ტყუილი ჩემს კლიენტთან დაკავშირებით არ გამოუვიდათ. ამიტომ ახლა ცდილობენ მეტი ბრალდება წაუყენონ. რომ იცოდეთ, რაც შეეხება მტკვარ ჰესის პროექტს, ბიძინა ივანიშვილმა იცოდა ყველა დეტალი. თუ შეეცდება ეს საკითხი წამოწიოს, ეს იქნება ძალიან საინტერესო საქმე. ეს არის ადამიანი, ვისაც სჯერა, რომ საქართველოს აკონტროლებს და არავის აქვს თავისი დაცვის ან პრინციპების დაცვის უფლება. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ დავასრულებთ დაუსჯელობას, რომლითაც ივანიშვილი ფიქრობს, რომ სარგებლობს საქართველოში. რობერტ ამსტერდამი ფორმულასთან საუბრის დროს ამტკიცებს, რომ არანაირი მტკიცებულება ბიძინა ივანიშვილს არ აქვს გიორგი ბაჩიაშვილის წინააღმდეგ. მისი განცხადებით, წერილი, რომელიც დღეს ივანიშვილის ადვოკატმა გაასაჯაროა, იყო კიდევ ერთი გზავნილი, რომ პოლიტიკური შურისძიება არის დაწყებული. მისივე თქმით, ამ წერილით იკვეთება, რომ ბიძინა ივანიშვილი ახლა არის გაბრაზებული. ერთია, რას ამბობს ივანიშვილი, რას იგონებს ივანიშვილი, და მეორე არის, რა დევს საქმის მასალებში. მისივე განცხადებით, არც ერთი მტკიცებულება თანაინვესტირების რჩეულთა საბჭოს ხელმძღვანელის წინააღმდეგ საქმეში არ არის. მას ჰქონდა ჩადებული 1 მილიონი ბიტკოინების შესაძენად, თუმცა ეს თანხა ბიძინა ივანიშვილს არ ეკუთვნოდა. დღევანდელი ინტერვიუთი კიდევ ერთი დეტალი გამოიკვეთა. გამოდის, რომ ბიძინა ივანიშვილი გიორგი ბაჩიაშვილს ემუქრებოდა და ამის შესახებ მტკიცებულებებიც არსებობს. What the lawyer has come out with is just უბრალოდ არ ვიცი. ადვოკატი რა პასუხითაც გამოვიდა, მართალი უბრალოდ არაა და დოკუმენტებთან შესაბამისობა არ ჩანს. ადვოკატი ტრანზაქციაზე რასაც ამბობს, სრულიად უაზრობა. პროკურორებს არ აქვთ დოკუმენტები. მათ ივანიშვილი იგონებს. ჩვენ არ ვაპირებთ საჯაროდ ამ დეტალების განხილვას. მხოლოდ იმას ვიტყვით, რომ ჩემმა კლიენტმა ჩადო მილიონ დოლარზე მეტი ამ ტრანზაქციაში. ბრალდებები, რომ ეს არის ივანიშვილის ინვესტიცია, აბსოლუტურად უაზროა. ესაა პოლიტიკური საქმე. როგორც უკვე ვთქვი, როცა საქმე გვაქვს 8 წლის წინანდელ ფაქტ ტებთან და პროკურორებთან, რომლებიც დარღვევით მუშაობენ, როცა ჩემს კლიენტს როგორც მოწმეს კითხავენ და საქმეში არა მყარი მტკიცებულებები, აშკარად ამას პოლიტიკური სუნი ასდის. ამას თუ დავამატებთ ჩემი კლიენტის მტკიცებულებებს ივანიშვილის მუქარების და კომენტარების შესახებ მის წინააღმდეგ, ეს ყველაფერს ნათელს ფენს. ფიქრობ, ჩვენი პოზიცია ნათელია. ფაქტია, რომ ივანიშვილი მისი ადვოკატების მეშვეობით იმეორებს ტყუილებს. განცხადებები გაკეთდა პოლიტიკურ სპექტრში. პოლიტიკოსების ნაწილი მიიჩნევს, რომ გიორგი ბაჩიაშვილი ფლობს გარკვეულ ინფორმაციას ბიძინა ივანიშვილის საქმეებთან დაკავშირებით. სწორედ ამიტომ ერთ-ერთი მოწმის მოშორება ყოფილმა პრემიერ-მინისტრმა ამ ფორმით დაიწყო და ის ცდილობს, რომ შეკეროს მის წინააღმდეგ გარკვეული თემები, თუნდაც მტკიცებულებების გარეშე. ნაწილი კი ამბობს, რომ ამ ფორმით მტკიცდება, რომ ბიძინა ივანიშვილს ჰქონდა თავისი ინტერესები და ინვესტიციები ბიტკოინების საქმეში, რის გამოც ენერგია
ენერგეტიკის გადასახადი მოქალაქეებს საქართველოში გაეზარდათ. თავად ქართულ ოცნებაში გაკეთებული განცხადებები კი მანიშნებელი არის, რადგან ამ შემთხვევაში ქართული ოცნების დეპუტატები არ აყვნენ ბიძინა ივანიშვილის ნარატივს და ისინი იმეც გამოთქვამენ, რომ დაწყებული დავა, სამართლებრივი დავა უბრალოდ გაუგებრობაა და უახლოეს პერიოდში ყველაფერი გაირკვევა. ხელშესახებ ისეთ თემებს, სადაც უფრო ადვილი იქნება საქართველოს ფარგლებში ამ მორჩილი მოსამართლეებისა და მისი ჯიბის პროკურატურის მიერ ბრალის წაყენება და ამიტომ ახალი თემა გამოიგონა. მოტივი რა არის? ეს გამოჩნდა სამომავლოდ, მაგრამ ვინაიდან ბაჩიაშვილი ფლობდა უზარმაზარ ინფორმაციას მის ყველა ბიზნესთან დაკავშირებით და როგორც ასევე ირკვევა მას კონდა ივანიშვილისგან განსხვავებული პოლიტიკური და სამოქალაქო პოზიციები, ალბათ იგი უფრთხის მას, როგორც მომავალში ერთად მთავარ მოწმეს. ეს შემთხვევაც არის იმის დადასტურება, რომ ივანიშვილის მთავარი საზრუნავი და ინტერესი საქართველოში დღეს არის მისი ფინანსური კეთილდღეობის მაქსიმალურად უზრუნველყოფა და აი ამ ფაქტისთვის და ამ მიმართულებით ის არ ერიდება სახელმწიფო ინსტიტუტების გამოყენებას და ამ ინსტიტუტების გავლით მისი თანაგუნდელების მიმართ ანგარიშწორებას, რაც ნიშნავს იმას, რომ ივანიშვილის საჭიროების ამოწურვის შემდეგ ის ყველას აი ასე მოექცევა, როგორც დღეს ექცევა ბაჩიაშვილს. ბიძინა ივანიშვილი დაერია თავის უახლოეს გარემოცვას, ესეც მისი ბოლო ჟამის ამბავზე მეტყველებს და არ არის გამორიცხული, რომ ეს უკავშირდებოდეს მათ შორის ინფორმაციის გაჟორვას, მის შავბნელ საქმიანობასთან დაკავშირებით და სანქციებთან დაკავშირებულ საქმეებს. ამიტომ ჩვენ უნდა ძალიან მალე ვიხილოთ ბიძინა ივანიშვილის გარშემო ალაპარაკებული ხალხი, რომელიც მოყვება ბიძინა ივანიშვილის კავშირებზე რუსეთთან და იმასთან დაკავშირებით, როგორ ათეთრებდა სხვადასხვა მიმართულებით ფულს. ბატონი ბაჩიაშვილი ძალიან კვალიფიციური, კომპეტენტური ადამიანია თავის საქმეში. ის რაც მოხდა, სიმართლე ჩემთვისაც ასე მოულოდნელი იყო. მე დარწმუნებული რაღაც გაუგებრობასთან გვაქვს საქმე ალბათ, ან დაადგენს სასამართლო გამოძიება, დაადგენს ყველაფერს, რასთან გვაქვს საქმე, როგორ ანაირად. მე ერთი რამე მინდა ვთქვა და ვისურვო, რომ ის რაც ახლა ეს ჯაბა სიმედი სამ თემაზე, რომ სიმართლე გაირკვეს. გიორგი ბაჩიაშვილს გამოძიება ედავება დიდი ოდენობით კრიპტოვალუტის გაფლანგვას. გასული კვირის ბოლოს მას 2 მილიონი ნახევრიანი გირაოს სანაცვლოდ პატიმრობა შეუფარდეს და გამოძიება არ არის გამორიცხული. დაიწყოს კიდევ ერთი მუხლით, რომელიც გულისხმობს მტკვარი ჰესის შესახებ გაკეთებულ განცხადებას ივანიშვილის ადვოკატის მხრიდან, სადაც საუბარი არის სამუშაოების დროს თანხების გაფლანგვაზე. თუმცა ამ წერილის გავრცელების შემდეგ და ხლობით 4 საათი არის გასული და არც მთავარ საგამოძიებო უწყებას და არც შინაგან საქმეთა სამინისტროს ამ თემასთან დაკავშირებით განცხადება ჯერ არ გაუკეთებია.